ბარნეულის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი მოსახლეობის თხოვნით ეწყობა საგზაო ინფრასტრუქტურა, რომელიც დაახლოებით 900 გრძივ მეტრზე განხორციელდება ეს პროექტი. აქვე ეწყობა სამანქანო ხიდი, რომელიც ორი ცენტრალური ქუჩის დამაკავშირებელი იქნება. აღნიშნული პროექტი არის სატრანსპორტო პოლიტიკის გაუმჯობესების ნაწილი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო მარნეულის მუნიციპალიტეტისთვის. პროექტი აქტიურ ფაზაშია შესული, აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები, რომელიც დაახლოებით სამი თვის განმავლობაში დასრულდება. მოგახსენებთ, რომ ქალაქ მარნეულში ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაო აქტიურად მიმდინარეობს. აღსანიშნავია, რომ ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიგება 800 მეტრიანი გზა, რომელიც სრულად დაფინანსდება ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტიდან. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა.